Alejandro Caldawam. It's a day I get a kind of option. Ჩვენი აზრით, ქუთაისში სასაცილოდ მნიშვნელოვანია ქუთაისის პარლამენტის დარჩენა, იმიტომ რომ ეს არის არა მარტო ქუთაისის, არამედ მთელი დასავლეთ საქართველოს განვითარების პერსპექტივა. Და ჩემი აზრით დღეს არგუმენტები იმის შესახებ, რომ ამ შენობაზე ძალიან ბევრი დაიხარჯა, არის უადგილო, იმიტომ რომ ეს შენობა დღეს აშენებულია და ჩემი აზრით უფრო აქტუალურია კითხვა, რატომ უნდა დაიხარჯოს დამატებითი თანხები ბიუჯეტისათვის თბილისის პარლამენტის რემონტისათვის, როდესაც ამხელა შენობა, ამხელა დანახარჯებით უკვე აქ ადგილზეა. დღეს თბილისს არ უძვნიან ამდენად პარლამენტის გადმოტანა. Ana Kutaisky amas kirmeulad gadaitans. Ქალაქ ჭირდება განვითარება, ამ ქალაქ ჭირდება სიცოცხლე, ამ ქალაქ ჭირდება ის, რომ რაღაცა კეთდებოდეს და ფუნქცია ქონდეს ქუთაისს, იმიტომ რომ მე ერთი რამე ვიცი, ხა მე თბილისში ვარ დაბადებული გაზრდილი, მაგრამ არასდროს არ დამიწუწუნია და არასდროს არ დავიწუწუნებ იმაზე, რომ ქუთაისში მიწევს სამუშაოდ სიარული. რატო? იმიტომ რომ თავი რო დავანებოთ, რომ მიყვარს ეს ქალაქი, ჭირდება ეს ამ ქალაქს. Agar parlamenti ikneba, agar politika ikneba. Is gzat gvertsa ulis da darcheba Kutaisi chamqdari chiha darcheba marto akaurevis tvis. Ai es ar gvinda pirl rikshi, es ar gvinda pirl rikshi da imito uchert khars ro am khalakshi iqos parlamenti tore ro meubnebian ro ძნელია და ოჯახი მენატრება, ოჯახი მეც მენატრება და ამ გზაზე მეც დავდივარ, მაგრამ ხმას არ ვიღებ, იმიტომ რომ ეს არ არის არგუმენტი, რომ ოჯახი მენატრება. როცა ქვეყანა სჭირდება და ამნაირ ქალაქს სჭირდება, როგორც ქუთაისია, ოჯახი წუნა მოინატრო, სამი საათი გზაში წუნდა იყო და უფრო მეტი წუნა გააკეთო. ამიტომ მე სიმართლე გითხრათ, ვერ მოვისმინე ვერც ერთი არგუმენტი, რატო უნდა გადავიდეს პარლამენტი ქუთაისიდან. აი მე ხო გეუბნები, თბილისელი ვარ, თბილისის ცენტრში ვარ დაბადებული გაზრდილი. ერთი წელი თბილისში უკვე პარლამენტი აღარ არის. ერთი ადამიანი თუ გეტყვით თბილისში, რომ რამე მოაკლდა თბილისს უკვე. არაფერი არ დაკლებია.